ამ წუთებში პარლამენტში სტომა მიმდინარეობს და ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რომელიც დღეს პარლამენტის სტომაზე განიხილება, ეს არის ვეტოს დაძლევის პროცედურა, უკვე დაწყებულია საკითხის განხილვა. მანამდე პრეზიდენტის წარმომადგენელმა ნინო კალანდაძემ დეპუტატებს წარუდგინა პრეზიდენტის მიერ უკან დაბრუნებული ალტერნატიული წინადადებები, რომელიც სამ კანონპროექტში ცვლილებებს გულისხმობს. მე შეგახსენებთ, რომ ეს არის რიგით მე-19 ვეტო, რომელიც საქართველოს პრეზიდენტმა გამოიყენა და ამ კითხვით უკვე დაახლოებით საათში დაიწყება ვეტოს დაძლევის პროცედურა. ჯერ დეპუტატები კენჭს უყრიან პრეზიდენტის ალტერნატიულ წინადადებას, შემდეგ კი შეეცდებიან, რომ პირვანდელი ვარიანტი დაამტკიცონ. ამ საკითხთან დაკავშირებით საპარლამენტო უმცირესობისა და უმრავლესობის მოსაზრებები ბუნებრივია განსხვავებულია. მიხეილ სააკაშვილი შევაალბათგინეს ის რეკორდების წიგნში მის მიერ პარლამენტის მიერ მიღებულ კანონებზე ვეტოების დადების რაოდენობის თვალსაზრისით. დღეს ჩვენ უკვე მე-17 ვეტოს დავძლევთ. მერვე მოწვევის პარლამენტი უმრავლესობა აპირებს, რა თქმა უნდა, არ შეცვალოს თავისი პოზიცია იმ სამ მეტად მნიშვნელოვან კანონთან დაკავშირებით. სამივე ამ მიმართულებით ხელისუფლება სურს და რეალურად იქნება პრობლემები. თუ უმრავლესობა სურს აიღოს ამაზე პასუხისგებლობა, სწორედ ამისთვის არის ვეტო, რომ ყველამ დააფიქსიროს თავისი პოზიცია. როგორც გითხარით, ცნობა ამ წუთებშიც მიმდინარეობს. ვეტოს დაძლევის პროცედურის დასრულების შემდეგ ერთ-ერთი მთავარი საკითხი საკანონმდებლო ორგანოში იქნება საკონსტიტუციო ცვლილებების სამი პაკეტი, მათ და მათგან გამომდინარე კანონპროექტების განხილვა და დამტკიცება. არ არის გამორიცხული, რომ საკანონმდებლო ორგანო მომავალ წელიწადში რიგ გარეშე სესიის ფორმატში იმუშავს. მადლობა, მიშა. პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში მიხეილ ფეიქრიშვილი.